ჩემს კალამს ფეხდაფეხ მივყვები რითმების კიდიდან კიდემდე, წრფელი და მართალი სიტყვები გულიდან ამოდის ვიდრემდე. წინ კიდევ მრავალი გზებია სავალი, სწორი და უცვლელი, ლექსების სურნელით თვრებიან აქ ჩემს წინეს თეთრი ფურცლები. მე ვწერ და მარად ჟამს ვიქნები, რითმები ავაწყო ლექსებად, ვიდრემდე ეს ლაღი ფიქრები მე წერის სურვილით მევსება. თვალსისი აწובה ცრემლები მივედი ქარაფის კბოდემდე, ეს მშვიდი და წყნარი ნერვები არ ვიცი იღელვებს როდემდე. ჩემს ირგვლივ ისეთი ქარია რომ მე დღე ვინატრე შემდეგი, სულ ყველა ბილიკი მკვდარია რომელზეც მე ფეხით შევდექი, რითმები მაცილებს შორეთში, არ ვიცი ახალს რას იგონებს. ვიღვიძებ ლექსების მორევში ხელდახელ დავეძებ სტრიქონებს, დილა და დღე თასვლა ყოველი, უმალვე ადგენენ განაჩენს, ვფიქრობ და არაფერს მოველი, თავადვე მივხვდები დანარჩენს.